ერთი კორპუსის ზომის დამატების საშუალება მისცა თბილისის მერიამ ხელისუფლებასთან დაახლოებულ ბიზნესმენ ნოშიკო ნამორაძეს ვაკეში მშენებლობისას. ის ჭავჭავაძის გამზირზე ფიზკულტურის უნივერსიტეტის ადგილას ახლა 47 სართულიანის ნაცვლად 59 სართულიან კომპლექსს ააშენებს. ანუ მთელი 12 სართულით მეტს. ეს თავდაპირველ პროექტთან შედარებით სამშენებლო ფართს 20000 კვადრატული მეტრით ზრდის. აღსანიშნავია, რომ მერიამ ეს გადაწყვეტილებები დაჩქარებულ რეჟიმში მიიღო და სულ რაღაც ორ დღეში გადაწყვიტა. ფორმალობას და სავარაუდო კორუფციულ გარიგებასაც კი ხაზს უსვამს ის, რომ განცხადება შევიდა 30 ივლისს და 1 აგვისტოს უკვე კულტურული მემკვიდრეობის დაცვის საბჭოს თანხმობა ჰქონდა გაცემული, ანუ ორ დღეში შეისწავლეს 20000 კვადრატული მშენებლობის გაზრდის 12 სართულის დამატების საკითხი და ორ დღეში თითქოს ასე ოპერატიულად მუშაობდნენ ყოველთვის გაცეს თანხმობა ამ მოცულობის გაზრდაზე, რაც რა თქმა უნდა ხაზს უსვამს შელობის ფორმალურობას და ასევე შესაძლებელია ადასტურებდეს კორუფციულ გარიგებას მშენებელთან, რომელიც ისედაც დაახლოებულია ხელისუფლებასთან. საუბრობთ ბატონ ნამორაძეზე, რომლის მშენებლობები მთელ ქალაქშია, თუმცა ეს გამორჩეულია თავისი მასშტაბით, თავისი შეუსაბამობით არეალისტვის. ნაცვლად იმისა, რომ ზრუნავდნენ ქალაქის წორ განვითარებაზე, მარტო იმაზე ფიქრობენ, რაც შეიძლება მაღალი სათამჯენი აშენონ, რომ რაც შეიძლება მეტი კომერციული ფართი და მეტი საცხოვრებელი სივრცე გაყიდონ, რომ რაც შეიძლება მეტი ფული იშოვონ თავად კახაკალაძე მისმა გარემოცვამ. და ცხადია, ხო, ეს ადამიანები, რომლებიც ესეთი პრივილეგიებით სარგებლობენ, ესენი არ არიან რიგითი ბიზნესმენები და მეწარმეები, ესენი არიან შერწყმული მართველ პოლიტიკურ პარტიასთან, ქართული ოსნების შემომწირველები.